რადგანაც სხვა გაფუჭებულია, მე ცოტა ესეც სითამამე მომეცა და გადავატარე ამას და მოდის ჩემი მასწავლებელი. ადრე ტატუს ხატავდი, მეთქი არა. ამბობდა რომ მე მასზე მაგარი ვიქნებოდი. და ძალიან მეამაყებდა. და როგორ იყო აღქმული გოგო, რომელიც ტატუებს ხატავს? ტატუ თუ ქონდა შეიძლება შენზე ძალიან ბევრი რამეც ეთქვათ. რადგანაც გავაკეთე ტატუ ასოციაცია, მოვიაზრე ისიც, როგორ შეიძლება ესე არტისტები შევიკრიბოთ და ვილაპარაკოთ ისეთ რაღაცებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად არტისტებისთვის. რომ ეს გამოცდილება ვერბალურად გადავცე მათ. ანუ ტატუ ასოციაცია არის შენი, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, ლეგასი, რასაც ხო, და ფიქრობ, რომ საკმარისია. ფიქრობ, რომ სხვა სფეროს, რომელსაც მე დავიწყებ, ისიც მოეწონებათ ჩემს მომხმარებლებს. ყველა მეორეს არ იქნება იმის საშუალება, რომ დაიბრალოს რო არტისტია. ხო, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება იყოს შესანიშნავი არტისტი, პოტენციური არტისტი, ასე ვთქვათ, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი წესები. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ჯანხოთელი და თქვენ უყურებთ პოდკასტს ტატუ საუბრები. დღეს გვყავს ძალიან განსაკუთრებული სტუმარი, რომლის სახელი ერთხელ მაინც გექნებათ გაგონილი, თუ ძირედით მაინც ადევნებთ ქართულ ტატუ ინდუსტრიას თვალს და მას ძირითადად იცნობენ როგორც პირველ ქალ ტატუ არტისტს საქართველოში. დღეს ჩვენი სტუმარია ირმა ასკურავა. გამარჯობა ირმა. გამარჯობა. ირმა, როგორი იყო პირველი ნაბიჯები ამ სფეროში? რამ განაპირობა საერთოდ ასეთი არჩევანის გაკეთება? 23 წელია უკვე რაც ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობთ. აი იმ პერიოდში რამ მიგაღებინათ ეს გადაწყვეტილება, რომ გამხდარიყავით პროფესიონალი ტატუ არტისტი? ჩემი გადაწყვეტილების მიღება მოხდა აბსოლუტურად შემთხვევით. მახსოვს ესეთ განცხადებას გადავეყარე, სადაც ეძებდნენ მხატვარ გოგონებს. შემდეგი დასაქმებისთვის. მივედი ამ გასაუბრებაზე და დავინახე ეს ჩემი მასწავლებელი აბსოლუტურად ტატუებში თავიდან ბოლომდე ეს ტატუს ჟურნალები არის გაშლილი მაგიდაზე და მეუბნება რომ ესე და ესეო ვეძებო გოგოსო რომელსაცო ვასწავლი ტატუსო. ოღონდ რაღაც ტესტირებასავით უნდა გავაკეთო, მახსოვს ეს მითხრა და რაღაც ესეთი პატარა ნახატი მომცა და მითხრა რომ პასტა დავდო და ხელის აუღებლად დავხატო იგივე ნახატი. დავხატე ერთხელ. კიდე მეორეჯერ დამახატინა მესამეჯერაც, ნუ ეს კარგად მეხერხებოდა ადრეც, იმიტომ რომ მე ბავშვობიდან ვხატავ, მამა ჩემი მხატვარია, ბაბა მოქანდაკე მყავდა და ესეთი სამხატვრო კოლექტივს ახშობდი, ხო. და მე დამირეკა რამოდენიმე დღეში და მითხრა რომ ამ კასტინგში გავიმარჯვე და უნდა რომ მასწავლოს ტატუ და ესე გადავერთე მახსოვს დამთავრებული მაქვს საერთაშორისო ტურიზმი, ეკონომისტის დიპლომი მაქვს, თან პროგრამირებაზე ვსწავლობდი ამავდროულად, ისიც დამთავრებული მაქვს და ესე გადავერთე შემთხვევით დავიწყე ტატუს კეთება და ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ მახსოვს ძალიან ბევრს ვუყურებდი თავიდან, იმიტომ რომ ჩემს მასწავლებელს ჰქონდა ესეთი როგორ ვთქვა ამერიკული სწავლების სტილი, ანუ უნდა ყოფილიყავი მისი მოსწავლე და ისე არ არის როგორც ახლა დღეს რაღაც ორკვირაში ვითომრო სწავლობენ და რაღაც ხო apprenticeship-ი. და მახსოვს რომ რაღაცებს მაკეთებინებდა თავიდან რაღაც დავალებებს მაძლევდა და მე დადგა ის მომენტი რომ უნდა გამეკეთებინა ტატუ. ხო. და ძალიან მეშინოდა პირველი ნახატის გაკეთება. მახსოვს ვიღაც ბიჭი მოიყვანეს, რომელსაც ესე მზე ეხატა ესე აი აქ რა. და ეს ჩემი მასწავლებელი მეუბნება რომ ესო ისიც გაფუჭებულია და შენ ამასო ვერ გააფუჭებო მეტიო და უბრალოდ გადაატარე კონტურებს. ну ახლა რადგანაც სხვა გაფუჭებულია, მე ცოტა ესეც სითამამე მომეცა და გადავატარე ამას და მოდის ეს ჩემი მასწავლებელი და ადრე ტატუს ხატავდი, მეთქი არა. არ არსებობს მეუბნე. სწორ ხაზებს პირველად ვერავინ ვერ ავლებსო. ანუ ნატურალური ტალანტი ფაქტობრივად. ხო, ესე გამოვიდა და მე რაღაც პერიოდში, როდესაც უკვე რაღაც დრო გავიდა და რო ერთად მუშაობდით, მე მახსოვს რომ ამბობდა რომ მე მასზე მაგარი ვიქნებოდი. და ძალიან მეამაყებდა. ძალიან ხშირი იყო ესეთი შემთხვევა, მე რო ხატვა დავიწყე, რომ გოგოები მოდიოდნენ ჩემთან, უფრო თამამად, იმიტომ რომ არ უნდათ რომ ბიჭს სადღაც ისეთ ადგილებში დაეხატა, რომ ისეთ მაშინ მაინც
ცოტათი სხვა დრო იყო და ტატო თუ გქონდა შეიძლება შენზე ძალიან ბევრი რამეც ეთქვათ. ხო. და როგორ იყო აღქმული გოგო, რომელიც ტატუებს ხატავს? იმიტომ რომ იმ პერიოდში უამრავი სტიგმა არსებობდა სოციუმში, თუნდაც უბრალოდ ტატუიანი ადამიანის მიმართულებით და როგორ იყო აღქმული, აი, როდესაც შენ დაიწყე ამის კეთება? საკმაოდ რთული იყო, ამიტომ რომ მახსოვს ეს ჩემი მომხმარებლები, როდესაც მოდიოდნენ ჩემთან, მიყვებოდნენ ისტორიებს ჩემზე, ანუ რო გაიგებდნენ, რო გოგო ხატავდა, ხშირად ამცინოდნენ არტისტები, მაშინ სულ რამდენიმე ვიყავ. ასე გოგო რას დახატავსო? გასაგებია. მე ის რომ კი განვითარდა რაღაცეები ჩვენთან, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ დროს ტატუ გახდა ესეთი მისაწვდომი ყველასთვის. ყველას გონია რომ ორკვირიან ან ერთთვიან კურსს გაივლის და გახდება ტატუ არტისტი. უბრალოდ მინდა ყველა დამწყებს, ვისაც უნდა რომ ამ ინდუსტრიაში მოხდეს, ძალიან კარგად შეისწავლოს თუ რა არის ტატუ. ეს არ არის მარტო ხატვა. ამას აქვს ესეთი გვერდითი მოვლენა არა, გვერდითი რაც რამე ხდება, ეს არის სისხლთან მუშაობა. სისხლთან მუშაობა ძალიან რთულია. ყველა ქვეყანაში ამას აქვს თავისი პროტოკოლი. და ეს ყველა არტისტმა უნდა იცოდეს და ეს არის სწავლება, ესე ორი სიტყვით. და ამას სპეციფიური ზონა სჭირდება და ძალიან დიდი ყურადღების გამახვილება სჭირდება ამ საკითხს. და თვითონ ხელობას რაც შეეხება ხატრობას, აი რომ ტატუ არტისტი გახდე. ჩემი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ მქონია შეხება ძალიან ბევრ საერთაშორისო არტისტებთან ერთად, მქონია დისკუსია მათთან, აი ამასთან დაკავშირებით, რაც ახლა ზოგადად მსოფლიოში ხდება ეს გახშირებული სწავლება და ყველაზე კარგი არის, როდესაც შენ ხარ აპრენტისი, მოსწავლე. იმიტომ რომ ჩვენ სფეროში, აი კონკრეტულად ამერიკაში, სადაც მე ხა ყველაზე დიდი ხანი მუშაობდი, 3 წელი შენს მოსწავლეს უფლება არ აქვს დაირქვას თავის თავზე ტატუ არტისტი. 3 წელი არის მოსწავლე. იაპონიაში ეს 5 წელია. აი ძალიან მაგარ ტატუებსაც რო აკეთებ და ბოდისუტებს აკეთებ და სამდე შენი მასტერი არ იტყვის რომ შენ მასტერი ხარ, შენ არ აქვს უფლება დაირქვა მასტერი. ხო. ჩვენთან კიდევ მე ძალიან ბევრი ვიცი, რომელიც ერთ თვეში თავის ტატუ არტისტს უწოდებს, იმიტომ რომ რაღაცნაირად თუ ჩვენ თვითონ არტისტებმა უნდა დავარეგულიროთ ეს, თუ რას ამბობს ეს ადამიანი თავის თავზე და შენ იქ როდესაც გაგოს და 3 წლიანი, 20 წლიანი, 15 წლიანი გამოცდილება, ეს ადამიანი შენ გვერდით ერთ რანგში არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ძალიან უპატივცემულობა დანარჩენი იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მართლაც პროფესიონალები არიან. იმიტომ რომ შენი მოშუშებული ტატუ რო არ გინახია და 1 წლის მერე არ გინახია თუ რა შეცდომა დაუშვი, უფლება არ აქვს თქვა შენს თავზე რომ შენ ხარ ტატუ არტისტი. შენ შეგიძლია თქვა რომ შენ ხარ დამწყები მხატვარი. ეს ძალიან დიდი სხვაობა ამ ორ პატარა სიტყვაში. უბრალოდ საქმე იმაშია რომ აი ყოველ შემთხვევაში გასაგები იქნება მისი რანგი და სხვისი რანგი ყველასთვის და ჩვენთვისაც და მომხმარებლისთვისაც. იმიტომ რომ ძალიან ხშირი არის ესეთი შემთხვევა, როცა ერთწლიანი გამოცდილება აქვს ვიღაც მხატვარს და აუ ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია და მე ეს მხატვარი ასწავლის სხვას. ანუ ამის უფლება არ ექნება. ხვდები რომ აი 3 წლიანი გამოცდილება თუ არა გაქვს, უფლება არ გექნება, იქ რაღაც თავისი ზღვრები აქვს, რა დროდის შეგიძლია შენი გამოცდილება გააზიარო. არ გექნება იმის უფლება რომ სხვას ასწავლო, იმიტომ შენ თვითონ არ იცი რა უნდა ასწავლო სხვას. ანუ ეს იქნება რაღაცნაირად რეგულირებული. და მე მგონი ყველასთვის კარგია ეს, იმიტომ რომ ყველა მეორეს არ ექნება იმის საშუალება, რომ დაიბრალოს რო არტისტია. ხო, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება იყოს შესანიშნავი არტისტი, პოტენციური არტისტი, ესე ვთქვათ, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი წესები. საერთოდ კანის სპეციფიკა ისეთია, აი მაგალითად, თუ შენ აკვირდები შენ სტატუსს, მიხვდები ვინ თუ ვინმე გაგიკეთა ან შენი გაიკეთე ნახატი, რა შეცდომა დაუშვი. საიდან დაიწყე ნახატი, იმასაც კი მიხვდები. არა, მიხვდები. ანუ პირველი ხაზი რომელი იყო, იმასაც მიხვდები.
სად მეტი დააწექი, სად ნაკლები დააწექი, სად ფერი ცუდად ჩასვი, სად აპარატი არასწორად მოიქნიე. ყველაფერს დაინახავ ამ ნახატზე და თუ ესეთი არ გინახია შენი ტილო რამოდენიმე წლის მერე, საკმაოდ რთულია რომ ზოგადად რაღაცნაირად მერე შეცდომები არ დაუშვა. კი ბატონო, გეთანხმები მაგაში. და ამ ყველაფერს მოყვა იდეა, რომ გაგეკეთებინა ტატუ ასოციაცია საქართველოში, რომელზეც ძალიან ბევრი რაღაც გავიგე და შენგან პირველ პირში მინდა რომ მოვისმინო. მე ჩამოვაყალიბე ტატუ ასოციაციამ. ტატუ ასოციაციის სახელით შეტანილი მაქვს განაცხადი ჯანდაცვაში ტატუ გაიდლაინებთან დაკავშირებით. ანუ რას მოიცავს ეს? ჩვენ გვაქვს ესეთი სტანდარტი ტატუ არტისტებს და ყველა იმ ადამიანებს, ვისაც აქვს სისხლთან შეხება, რომ რაღაც სპეციფიური კურსი უნდა გაიაროს, რაღაც სპეციფიური სტანდარტი უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს მუშაობა იმ სხეულზე, სადაც არის სისხლი. ჯერჯერობით ეხლა რაც რეგულაციაში რაც მოხდება, უპირველეს ყოვლისა ეს იქნება ასაკობრივი ზღვარი, ეს არის 18 წელი. ანუ 18 წლამდე ვერავინ ვერ დაიხატავს, ვერც მშობლის ნებართით, ვერც ვერანაირი საბუთით, უბრალოდ კანონი ამას აკრძალავს და ვერც 18 წლამდე მოხდება, რომ შეისწავლოს ტატუს სწავლა და რატომ? მე ძალიან ბევრი ვიცი თბილისში, რომ ბავშვებს ასწავლიან. რატო არ უნდა ვასწავლოთ ბავშვებს? ანუ დიდები ვერ სწავლობენ თვითონ პროცედურას თუ როგორ უნდა იმუშაოს სხეულზე, სადაც არის სისხლი. იმიტომ რომ მნიშვნელობა არ აქვს შენ რამდენად სტერილური, ერთჯერადი გადაკრული, გადმოკრული აპარატზე, თვითონ მუშაობის პროცესში იმდენი რაღაც შეიძლება დაარღვიო, რომ გამოიწვიო იმის ანუ გაზარდო იმის შანსი, რომ მოხდეს რაღაცა დაავადებების გაგრძელება, ხო. და 8 წლის ბავშვი, 9 წლის ბავშვი როგორ გააკეთებს ამას, როდესაც 40 წლის დასრული ვერ აკეთებს ხანდახან. ანუ ბავშვი საფრთხის წინაშე დგება. მე დავიწყოთ იქედან, რომ აი ტატუს ჭირდება აბსოლუტური სიზუსტე. ეს არ არის მარტო დაუშვათ აიღო და გაატარო ზუსტად იგივე ხაზზე. რაც არ უნდა აპარატი გქონდეს, მაინც გჭირდება სპეციფიურად ხელის დაყენებას, რასაც ვეძახით, რომ ეს სწორი ხაზზე გაავლო. ბავშვებს კალიგრაფია უყალიბდებდა 12-დან 14 წლის ასაკში. რას აკეთებს ბავშვი 8 წლისას? ანუ ის ვერასდროს მე ასეთ დაბალ ასაკში თუ ვინმე საერთოდ არის და აჯერებენ ადამიანებს, რომ 50 ტატუს გააკეთებს და გახდება ტატუ არტისტი. ხო, არა, რა თქმა უნდა. კანთან მიჩვევას დასრულ ასაკში მინიმუმ 2 წელი მაინც ჭირდება, რომ საბოლოოდ დაეუფლო, ხო? ხო, მაგრამ ბავშვი ამას რა თქმა უნდა ვერ გაკეთებს. ზოგადად ეს აკრძალულია მთელ მსოფლიოში, ცივილურ ქვეყნებზე ვლაპარაკობ და არა ისეთ ქვეყნებზე, როდესაც ხანდახან მაგალითები მოყავთ ჩემთან. ანუ აკრძალულია და ასე სხვადასხვა ესეთი გაიდლაინებია რატომ და რისთვის. იცი რა არის საქართველოშიც და ამერიკაშიც მე მყავს სპეციფიური კლიენტი. ჩემთან მოდიან ცოტა სხვადასხვა მიზეზებით. ანუ ვერ შევადარებ, იმიტომ რომ როგორ თქვა, რაც კლიენტებს რაც შეეხება, მომხმარებელს რაც შეეხება, მე მყავს ისეთი მომხმარებელი, რომელიც მენდობა არჩევანში. ენდობა ჩემს რჩევას. აქაც და იქაც. ანუ და ესეთი დიდ განსხვავებას მე ვერ ყოფილი. ყველგან არის კონკრეტული სეგმენტი, ხო, ყველგან არის კონკრეტული სეგმენტი, მაგრამ აი რაც ესეთი განსხვავებული არის საქართველოსა და ამერიკას შორის, ეს არის თვითონ გემოვნება. ანუ ცოტა სხვა გემოვნება აქვს იქ ვიდრე აქ. მაგალითად აი ნახატების შერჩევა, მიზეზი თუ რატო იკეთებს ნახატს, ძალიან განსხვავებულია. არტისტებს და ზოგადად არტისტებს შემიძლია გაუზიაროთ ჩემი გამოცდილება ტატუ ასოციაციიდან. იმიტომ რომ რადგანაც გავაკეთე ტატუ ასოციაცია, მოვიაზრე ისიც, როგორ შეიძლება ესე არტისტები შევიკრიბოთ და ვილაპარაკოთ ისეთ რაღაცებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად არტისტებისთვის. რომ ეს გამოცდილება ვერბალურად გადავცე მათ.
კიდევ ვფიქრობ, რომ გავაკეთებ მასტერკლასებს, ეხლაც ვაკეთებ. ახლა 24-ში და 25-ში ქავარაფის მასტერკლასი და სხვადასხვა ტიპის მასტერკლასებს გავაკეთებ. ანუ ვფიქრობ, რომ ინფორმაცია, რომელიც სიტყვაზე მე მაქვს და შემიძლია სხვას გაუზიარო, შემეძლება აი ამ გზით გავაკეთო. მოსწავლეს არ ვტოვებ. იყვნენ ადამიანები ჩემს ცხოვრებაში, რომელსაც მინდოდა რომ ესწავლებინა და გაანებეს ძალიან მალე თავი და რაღაცა სიტყვაზე ელემენტარული მოკლე კურსი ჩაუტარე, რაღაც ესეთი რჩევის სახით და როგორც ესეთი მოსწავლე არ ესეთი კონკრეტული ინსპირაცია არტისტი არც მყავდა და არც მყავს. მაგრამ ძალიან დიდ პატივს ვცემ რამოდენიმე არტისტს და მართალი გითხრა, ყოველთვის ვცდილობდი, რომ გამეკეთებინა ის კი არა ისინი, რასაც აკეთებენ. მეცა და გამეკეთებინა ისე კარგად, რომ იმათაც მოწონებოდათ.